შვეიცარია საქართველოში თუ საქართველო შვეიცარიაში? არსებობს ორი ქვეყანა, რომელიც დროშაზე ჯვარს გამოსახავს. დროშა, რომელიც ბრძოლის ველზე წინ უძღოდა ჯარს და ერთობას და სიძლიერეს განასახიერებდა. არსებობს ორი ქვეყანა, რომელიც მთებს შორისაა მოქცეული და მთებზე შეფენილ სოფლებში ადამიანები საკუთარი სახლების აივნებიდან უკიდეგანო სივრცის მზერით ტკბებიან. ის მთის ხალხი, რომელიც ქალაქური ცხოვრების კომფორტისგან მოშორებით წინაპრების ტრადიციებს მისდევს. ღონით სავსე ყმაწვილები, რომლებიც თანატოლებთან შეჯიბრში საკუთარ ძალას ცდიან და შემდეგ ადგილობრივი ყველის დაგემოვნებით ახალი თავგადასავლებისთვის კალორიებს და ენერგიას იკრებენ. არსებობს ორი ქვეყანა, სადაც უხსოვარი დროიდან ვაჭრები უღელტეხილებზე გზებს იკვლევდნენ და ხიდებით მდინარეებს კვეთდნენ. დღეს კი იმავე ხიდებზე თანამედროვე პატრიოტების მიერ დროშის ფერებში შეღებილი მატარებლები დადიან. არსებობს ორი ქვეყანა, რომელიც ღმერთმა აკურთხა მომოჯადოებელი ბუნებით, კამკამა ტბებით, ცამდიაზიდული კლდეებით, ტყეებით და ღრმა ხეობებით. არსებობს ორი ქვეყანა, სადაც უშიშარი ძაღლები მეცხვარეებს და ფარას მგლებისგან იცავენ და ზვავისგან ათავისუფლებენ. გულადი მეთხილამურეები კი ზვავს არ უფრთხიან და მთების კალთებზე დასრიალებენ. არსებობს ორი ქვეყანა, რომლის ციხესიმაგრეები წარსულბრძოლებს გვახსენებენ, ფუტურისტული შენობები კი მომავალში გვახედებენ. საქართველო და შვეიცარია. უფრო მეტი საერთო, ვიდრე წარმოგვიდგენია.